გამარჯობა, ეთერშია სტუდია ვაშინგტონი, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი, რომელიც ეთერში ყოველ სამუშაო დღეს გადის. ამერიკის დედაქალაქიდან დღეს მე, მარიამ უგრეხელიძე, ვიმუშავებ. სოფლიოში COVID-19-ით ინფიცირებულთა რაოდენობა იზრდება. ესპანეთი დასავლეთ ევროპაში ვირუსის დადასტურებული შემთხვევების რაოდენობით პირველ ადგილს იკავებს. ქვეყანაში ინფიცირებულთა რიცხვმა 900,000-ს უკვე გადააჭარბა. სულ მსოფლიოში ამ დროისთვის COVID-19-ით 27,300,000-ზე მეტი ადამიანია დაინფიცირებული. გარდაცვლილთა რაოდენობა კი 900,000-ს აღწევს. სპეციალისტები ესპანეთში ვერ თანხმდებიან, თუ რამ გამოიწვია დაინფიცირებულთა რაოდენობის ასეთი ზრდა. ზოგი ამას ესპანელების ცხოვრების წესს უკავშირებს, ზოგი კი ფიქრობს, რომ ნაადრევად მოხდა შეზღუდვების მოხსნა. ინფიცირებულთა რაოდენობის ზრდას ელოდებიან სამხრეთ კორეაშიც. სახელმწიფოს მიდგომებს ექიმები არ ეთანხმებიან და პანდემიის პირობებში წამოწყებული პროტესტი პრობლემებს უქმნის ჩანდაცვის სისტემას უკეთესი ფუნქციონირებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ გასული კვირების განმავლობაში ქვეყანაში ვირუსი დღეში საშუალოდ 300 ადამიანს უდასტურდებოდა, და ბოლო დღეების განმავლობაში ინფიცირებულთა რაოდენობა დღეში 200-ია. სააგენტო როიტერის ცნობით, პანდემიის გამოცხადებიდან 8 თვის თავზე ამერიკის შეერთებულ შტატებში COVID-19-ის შემთხვევები 22 შტატში მზარდია. სააგენტო ამბობს, რომ ეს შემაშფოთებელი ტენდენციაა და შესაძლოა მონაცემები კიდევ უფრო გაიზარდოს. ამერიკის შეერთებულ შტატებს მსოფლიოში ყველაზე მეტი ინფიცირებული ხავს. პანდემიის დაწყებიდან დღემდე ქვეყანაში COVID-19 დაუდასტურდა 6,000,000-ზე მეტ ადამიანს. გარდაცვლილთა რაოდენობა კი 190,000-ს საჭარბებს. მნიშვნელოვნად იზრდება ინფიცირებულთა რაოდენობა ინდოეთში, ბრაზილიასა და რუსეთშიც. ამ ფონზე კი ჩინეთში ვირუსის დამარცხებას ეიმობენ და აჯილდოვებენ იმ პირებს, რომლებმაც პანდემიასთან ბრძოლაში აქტიური როლი ითამაშეს. პეკინში ამბობენ, რომ ჩინეთმა სწორად და სწრაფად შეძლო პანდემიასთან გამკლავება. ამერიკის სენატის უმრავლესობის ლიდერი მიჩ მაკონელი აცხადებს, რომ ამ კვირაში ამერიკის კონგრესის ზედაპალატა COVID-19-ის გავლენის შესამსუბუქებლად ფინანსური დახმარების პაკეტს უყრის კენჩს. დემოკრატებთან მოლაპარაკებები გასულ თვეში ჩაიშალა და შეწყდა. სენატის რესპუბლიკელებმა $500 მილიარდი მოცულობის პაკეტი სამშაბათს გამოაქვეყნეს. ის მოიცავს უმუშევართა დაზღვევა დახმარებას, ბავშვთა საკითხებს, კორონავირუსზე ტესტირების ხარჯებს, ასევე იმ ბიზნესების, სკოლებისა და ეკლესიების დაცვას, რომლებიც პანდემიის დროს ფუნქციონირებდნენ. ივნისში წარმომადგენელთა პალატამ, რომელსაც დემოკრატები აკონტროლებენ, 1 ტრილიონის მოცულობის ფინანსური პაკეტი დაამტკიცა. თუმცა ის მიუღებელია რესპუბლიკელი სენატორებისთვის. სენატს კი სწორედ რესპუბლიკური უმრავლესობა აკონტროლებს. მეორეს მხრივ, არც მათ შემოთავაზებულ 500 მილიარდიან პროექტს აქვს შანსი დემოკრატთა ქვედა პალატაში. დემოკრატები ამბობენ, რომ სენატის მხრიდან ეს წინასაარჩევნო პოლიტიკური თამაშია. COVID-19-ის პანდემიის გამო მილიონობით ადამიანი ამერიკაში კვლავ უმუშევარია. საკარანტინო შეზღუდვების შემსუბუქებისა და ბიზნესების ეტაპობრივი გახსნის შემდეგ დამსაქმებლებმა თანამშრომელთა ნაწილი სამსახურში აღადგინეს, თუმცა დაზარალებული ბიზნესების განახლების ტემპი არც ისე დიდია. თანამშრომელთა ნაწილი სამსახურში ვერ ბრუნდება. ზოგიერთი ბიზნესი კი სამუდამოდ დაიხურა. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი ლავროვი ალექსეი ნავალნის საქმეზე მოსკოვის მიმართ შემუშავებული ოფიციალური მოთხოვნების გამო გერმანიას აკრიტიკებს. ინფორმაცია სააგენტო ინტერფაქსი ავრცელებს. ჩვენ უამრავი შეკითხვა გვაქვს ჩვენს გერმანელ კოლეგებთან, მათ სრულიად შეუფერებელ ოფიციალურ მოთხოვნებთან დაკავშირებით, და ამ კითხვებს ბერლინს დაგუსვამთ, აცხადებს სერგეი ლავროვი. რუსეთის საგარეო უწყების ხელმძღვანელი აცხადებს, რომ რუსეთი უკმოყოფილოა აბსოლუტურად მიუღებელი ტონის გამო, რომელიც გერმანიას აქვს. დასავლეთის მოწოდების მიუხედავად რუსეთი გამოძიების დაწყებას არ ჩქარობს. კრემლის სპიკერი დიმიტრი პესკოვი აცხადებს, რომ გამოძიების დასაწყებად საჭიროა ანალიზი, რომელიც ნავალნის მოწამვლაზე მიუთითებს. ნავალნი მგონება 20 აგვისტოს თვითმფრინავში დაკარგა. კრემლის ცნობილ კრიტიკოს 2 კვირაზე მეტია გერმანიის კლინიკაში მკურნალობენ. 2 სექტემბერს გერმანელმა ექიმებმა განაცხადეს, რომ ის ნავიჩოკის სახელით ცნობილი საბჭოთა პერიოდის საწამლავითაა მოწამლული. ნავალნი კომიდან გამოვიდა და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა თანდათან უმჯობესდება.
Navalny's მოწამვლის თემა აქტუალურია ამერიკაშიც. Რესპუბლიკელი და დემოკრატი კონგრესმენები პრეზიდენტ დონალდ ტრამპს მოუწოდებენ და უყოვნებლივ მოხდეს ალექსეი ნავალნის მოწამვლის საქმის შესწავლა. Ორპარტიული მიმართვის ავტორები არიან წარმომადგენელთა პალატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის მაღალი რანგის კონგრესმენები. ისინი თეთრი სახლის ადმინისტრაციას დაბეჯითებით სთხოვენ დაიწყოს გამოძიება 44 წლის რუს ოპოზიციონერზე განხორციელებულ თავდასხმასთან დაკავშირებით. Წერილობით მიმართვაში ნათქვამია, რომ ეს შესაძლოა მოსკოვზე სანქციების დაწესების მიზეზიც გახდეს. Შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ გავრცელებული ბოლო განცხადების მიხედვით, დიდი შვიდეულის ქვეყნებმა დაგმეს ნავალნის მოწამვლის ფაქტი. Შვიდეულში შედიან ამერიკის შეერთებული შტატები, დიდი ბრიტანეთი, კანადა, საფრანგეთი, გერმანია, იტალია და იაპონია. Შვიდეულის განცხადებას ევროკავშირის უმაღლესი კომისარი შეუერთდა. Თეთრი სახლი აცხადებს, რომ შეერთებული შტატები ამ საკითხზე პარტნიორებთან და საერთაშორისო საზოგადოებასთან იმუშავებს. Ისინი ერთად გადაწყვეტენ, საჭიროა თუ არა რუსეთზე მონეტარული სანქციების დაწესება. დღეისათვის სულ ეს იყო. თქვენ უყურებდით სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. ჩვენი გადაცემების ნახვა და სხვა საინტერესო სიახლეებისთვის თვალყურის დევნება შეგიძლიათ ჩვენს ვებგვერდზე www.amerikiskhma.com. აუცილებლად შემოგვერთით ასევე Facebook-ის, Instagram-ისა და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებზეც. მე მარიამ უგრეხელიძე ვარ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.